რჩება თუ არა ლუგარის ლაბორატორია ამერიკული დაფინანსების გარეშე, ფული რომელიც ამერიკიდან დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს ერიცხებოდა, სავარაუდოდ აღარ გადმოირიცხება. საუბარია მილიონობით დოლარზე, რომლიდანაც ცენტრი სამედიცინო პროექტებს აკეთებს, ატარებდა კვლევებს და ათობით თანამშრომელს ხელფასებს უხდიდა. ლუგარი დაფინანსებას სავარაუდოდ სწორედ იმ 95 მილიონიდან იღებდა, რომელშიც სტატებმა ქართულ ოცნებას ანტიდემოკრატიული ნაბიჯების საპასუხოდ გაყინა. საკითხზე კომენტარ ჯანდაცვის სამინისტრო ჯერჯერობით არაკეთებს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი კი ამბობს, რომ სუსტი გადაწყვეტილება სავარაუდოდ მიმდინარე კვირაში მიიღება. ფიქრობ, რომ ამ კვირაში ვთქვათ, თუ რომელიმე პროექტები შეჩერდა, დაპაუზდა, ან როგორც ვთქვათ, მე მაინც მგონია, რომ ისინი არ შეწყდება. ლაპარაკია მხოლოდ რაღაც პერიოდზე იქნება საუბარი. არ მგონია, რომ ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენმა მთავარმა პარტნიორმა გაწყვიტოს ურთიერთობა და ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის სფეროში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს გაირკვევა რა ფორმატით, რა მოცულობით, თუ ეს მართლა მიღებული ამ მსგავსი გადაწყვეტილება უნდა გააუახლოს დღებში, უნდა იქნეს ეს. უნდა იქნეს ალბათ გარკვეული. რატომღაც რა ვიცი, არა, შინაგანად მგონია, რომ იქნება არ მოხდეს ეს. იმიტომ რომ ამას სერიოზული მნიშვნელობა იმდენად მე მაინც ფინანსურს არ ვა ფინანსურს არ თქვათ უსვავ ხაზს რამდენადაც სწორედ აი ამ პარტნიორული ურთიერთობების შეჩერება ჩვენთვის ძალიან რთული იქნება. ბარის ლაბორატორია ნახავთ ქვეყნის სადანძური, აი არის მნიშვნელოვანი ერთწლებული რეპოზიტორიუმი, სადაც ინახება ქვეყნის ტერიტორიაზე ბოლო 50 წლის განმავლობაში აღმოჩენილი ყველა საშიში ინფექციის შტამი, რომელსაც მედის დაბრუნება, რომელსაც მედის მეცნიერული კვლევები, რომ არ გამოგვეპაროს რამე, თუ ვთქვა ქვეყნის ტერიტორიაზე გაჩნდება ეპიდემიოლოგიური საფრთხე, ანუ ის არის ქვეყნის ბიოლოგიური უსაფრთხოების ერთ-ერთი მთავარი სეგმენტი. გადაღებული 95 მილიონი დოლარი საქართველოს ბიუჯეტში ასად არიზებდნენ. ეს ერთი რო ვიცოდით ისე. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც ერთი პენსია, არც ერთი ხელფასი, არც ერთი ჯარის კაცის თუ პოლიციელის და არც ერთი სახელმწიფო ინსტიტუციის და არც ერთი სოციალური პროგრამა საზღვარგარეთიდან არ ფინანსდება. ყველაფერი ფინანსდება საქართველოს ბიუჯეტით, მათ შორის ლუგარის ლაბორატორია. თუ ლუგარის ლაბორატორიაში რომელიღაცა კვლევითი პროექტი შეჩერდება, ეს ამ რა თქმა უნდა ცუდია, მაგრამ ვერავინ ვერ მეტყვის ვერანაირ ლოგიკურ ბმას იმასთან დაკავშირებით, რა შუაშია გამჭვირვალობა და ლუგარის ლაბორატორია. მაგალითად, რუსეთი მუდმივად მოითხოვდა ლუგარის ლაბორატორიის დახურვას და ხლა არ ვიცი, ეს ამერიკის შეერთებული შტატები ამ რუსეთის როითქვია ნარატივებს რატომ მისდევს ყალდაყალ. დონორები აფინანსებენ შაუფუს და აფინანსებენ იმ NGO სექტორს, რომელიც ლამობს რევოლუციას ქვეყანაში და უწყვიტავენ ისეთ კარგ საქმეებს და ფინანსებას, რომელზეც ჩვენს რა თქმა უნდა მადლობას ვიხდით. როდესაც შენ ამბობ, რომ ქართულ ჯარისკაც იარაღს აღარ უყიდი, რომელიც ამერიკელ ჯარისკასთან ერთად იბრძოდა და სიცოცხლეს სწირავდა მსოფლიო მშვიდობისთვის და სამაგიეროდ მოლოტოვის კოქტეილს უყიდი გიგაურს, აქ უკვე შენი ინტერესი გასაგებია. როდესაც შენ ამბობ, რომ სამედიცინო დაწესებულებებს დაფინანსებაზე უარს ამბობ, რომელიც არის ჰუმანური აქტი და რომელზეც ჩვენ მაშინაც მადლობას ვიყავით და ეხლაც და ამაზე უარს ამბობ, სამაგიეროდ არაჩერები იმის დაფინანსებას, რომ თქვა სურვილი ფონდეს ლომჯარიას ბომბების წვიმის ქვეყანაში, რა თქმა უნდა აქაც ინტერესი გასაგებია. ეს არის ჩვეულებრივი პროვოკაცია გადმოგდებული ოპოზიციისთვის. ის მიზანი, რა მიზანიც აქვს უცხოურ ძალას, რომ შესრულდეს ლუგარის ლაბორატორია, კი არა, ყველაფერი უკან მოგჩება. ამიტომ ქართველი ხალხი ამას ძალიან კარგად ხედავს, რომ უცხოური ძალის სურვილი ჯერჯერობით სამწუხაროდ ისევ არის მეორე ფრონტი საქართველოში, მაგრამ სანამ უკრაინის ომი არ დამთავრდება. ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოსთვის დაწესებულ ფინანსურ შეზღუდვებთან დაკავშირებით პოლიტიკურ წრეებში განცხადებები კეთდება. და ზიანს მოუტანს ქვეყანა ფინანსური სანქციები და ფინანსური დახმარების შეწყვეტა. ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარები როგორც ოპოზიციამ, ასევე ხელისუფლებამ გააკეთა.
მას რომ ერთის ხრიუ ამით პასუხი გაიცა ქართული ოცნების და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის იმ პროპაგანდისტულ გზანულებს რომ თითქოს რაღაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ადმინისტრაცია შეიცვლება და ამის შემდეგ ისინი დაალაგებენ ურთიერთობებს მათთან და ხარს დაუჭერენ და თვალს დაუხუჭავენ დემოკრატიულ უკუსვაზე და პროუსულ ნაბიჯებზე მეორე მხრივ ეს მივითითებს იმაზე რომ ზოგადად აზრი ამერიკის შეერთებულ შტატების პოლიტიკური აზრი კონსოლიდირებულია იმის გარშემო რომ ქვეყანაში საქართველო ვერ ვითარდება სწორი გზით არ უნდათ თანამშრომლობა დემოკრატიულ ორგანიზაციებთან და ოპოზიციასთან ერთადერთი არის რაც აინტერესებს არის პოლარიზაცია და კარგად იციან რომ ხალხში ვერც ივლიან იმიტომ რომ ხალხს ვერ ელაპარაკებიან ეს არის სამწუხარო რეალობა როცა ლაპარაკობენ ეგრე ამერიკის დახმარების წინააღმდეგ სინამდვილეში საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ ლაპარაკობენ სრული კონსენსუსია ამერიკის პოლიტიკურ ესტაბლიშმენტში რომ დღევანდელი ხელისუფლების პირობებში საქართველოსთან სტრატეგიული ურთიერთობების გადახედვა უნდა მოხდეს. ეს აისახა უკვე იმ ფინანსური დახმარების შეჩერებაში, რომელიც სამწუხაროდ ცხადი აზიანებს საქართველოს მოქალაქეების ინტერესებს და ეს უნდა იყოს სიგნალი საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, რომ ან 26 ოქტომბერს ჩვენ შევცვლით ხელისუფლებას, ან ამისი ალტერნატივა ეს არის რუსული დაკვეთით ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ ჩვენი ქვეყნის სრულ იზოლაციაში დატოვება. ბიძინა ივანიშვილის მკვლობის მომზადების საქმეზე საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში და თბილისის საქალაქო სასამართლოში ტერორიზმის საქმეზე გამოიკითხა არაერთი მოწმე. გამოძიება ტერორიზმი და სახელმწიფო წინააღმდეგ შეთქმულების მუხლით მიმდინარეობს. გამოძიებამ დაადასტურა, რომ ტერაქტის ორგანიზატორებისა და დაფინანსებლების კვალი უკრაინაში მყოფი ყოფილი ხელისუფლების ყოფილ მაღალ ჩინოსნებთან და ძალოვანი უწყების ყოფილ თანამშრომლებთან მიდის. რეზონანსულ საქმესთან დაკავშირებით კეთდება პოლიტიკური განცხადებები. ჩვენს ქვეყნაში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, ცალსახა არის თუ რატომ არის ბიძინა ივანიშვილი კონკრეტულად ყოლობის მცდელობის და მომზადების ადრესატი ადამიანი, რომელიც არის ამ ქვეყანაში ქარანტი, ღირსების, შვიდობის, სტაბილურობის და კეთილდღეობის არსებობენ ქვეყნად ისეთი ადამიანები, რომელთა მთავარი მიზანი არის როგორმე დესტაბილიზაცია შემოიტანონ ჩვენს ქვეყანაში. სამცად ჩვენ არ გვიყვის, რომ ასეთი საქმე ჩვენთან აწარდებოდა. ამავდროულად ეს ოპოზიციონერები, რა თქმა უნდა, კურს გუდი ეცვისო და ახლობით ასეთ ვარიანტში არიან ჩაცვლა ნელები და თითქოს ყველანაირად ცდილობენ როგორმე არ მიაჩუმათონ ან როგორმე გავლარონ ნიუსპიჩში. ის არის ადამიანი, რომელიც წარმოადგენს ფიგურას, გარანტს საქართველოს მშვიდობიანი ვექტორის, ბალანსის პოლიტიკის, იმის გარანტიას, რომ არც ერთ მეკავშირეს და ასევე სტრატეგიულ პარტნიორს საქართველო არ უღალატებს, თუმცა პირველ რიგში დაიცავს საქართველოს ინტერესებს. თუ ბიძინა ივანიშვილი არ იქნება ჩემს მიერ ჩამოთვლილი აი ეს ყველა მოცულობა, რა თქმა უნდა, შეიძლება ერთი ხელის მოსმით წაიშალოს, რაც არის ოცნება დაწყებული სააკაშვილის ბიძის თემურ ალასანიას ოფიციალურად გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკიდან, დამთავრებული იმ ადამიანით, რომელსაც საერთოდ მოეცალა ხელი ახლა უკრაინაში, მაშინ როდესაც პრაქტიკულად ზელენსკი და მისი ადმინისტრაცია კაპიტულანტურ განცხადებებს აკეთებენ. ადლობა გვაქვს, რომ ჩვენ ყოველთვის ძალიან მაღალპროფესიული უსაფრთხოების სამსახური პირად შემადგენლობა, რომელთაც როგორც ჩანს დროულად აღკვეთეს ეს მცდელობა. აზერბაიჯანული აქტივა, აზერბაიჯანული სცენარები ბოლომდე არ მიდის, რომ უსაფრთხოების სამსახური ქართული ხალხი ზოგადად, მათ შორის ამ შემთხვევაში უსაფრთხოების სამსახური თავის დონეზეა და პრევენციულ ხასიათის ღონისძიებებს აკეთებს და ასევე განცხადებებს აკეთებს. ამიტომ ეს ტერორისტული აქტის მომზადებაც, რომელიც ეხებოდა ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მცდელობას, რა თქმა უნდა ბუნებრივად დამაჯერებელი ხდება, მათ შორის იმ ფონზე ჯერ ერთი რაც მსოფლიოშია ტრამპთან დაკავშირებით, პუტინთან დაკავშირებით, მკვლელობის მცდელობებზე ვარ საუბარი. და მით უფრო, როდესაც საქართველოში ჩვენ კარგად გვახსოვს უკრაინაში მებრძოლების, ქართული მებრძოლების პირდაპირი ფიზიკური მუქარები ქართული ხალხის მიმართ, უკრაინის ხელისუფლების მუქარები. ამიტომ ამ ფონზე მით უფრო ისე გამოდიან რა კითხვიდან ეს ადამიანები და ეს ფიგურანტები. კარგად ჩანს, რომ იქ აუცილებლად როგორც მინიმუმ რაღაცა მსგავსი მზადდებოდა. უმძიმესი დანაშაული, რომელზედაც გვაუწყა
სახელმწიფო საქმეთა სამსახურმა ეს არის დირექტი, ეს არის ბიზნესის შეფორმების მცდელობა, აქტიურად მეტის ამხრევ გამოძიება, ჩვენ მათ ვართ დარწმუნებული, რომ მიუხედავად მცდელობის აუცილებლობის ხელიდან მათი კონტროლირებადი ტელევიზიების ხელიდან მიიჩქმალოს ეს საკითხი არ გახდეს აქტუალური, აუცილებლად გამოძიება და დაბრუნების შედეგს და საქმეთა საჭიროება, თუ რეალურად თუ რანტი ქართულ ანტი სახელმწიფოებრივ ძალადობრივ ძალებთან საქმე, ესეც ჩვენ საკუთრებით ახა ციქარიშვილის საქმე სააპელაციო სასამართლოში მიდის. პრეზიდენტის მიერ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრად შერჩეული კანდიდატი, მოსამართლე ლიელა ფოლადაშვილის გადაწყვეტილება სასაჩივრებს, რომელმაც მისი უფლებამოსილება შეაჩერა. სამართალმცოდნე მიიჩნევს, რომ მოსამართლე მის უმიზეზოდ დაიწუნა და სასამართლოს გავლენიან დაჯგუფებას განგებ ჩამოაშორა. ამასთან ციქარიშვილი ფიქრობს, რომ სასამართლო არჩევნების შედეგებს დაელოდება და გადაწყვეტილებას ამის მიხედვით მიიღებს. ეს მიმართავ თბილისის აპელაციო სასამართლოს და მოვითხოვ ჩემი დანიშნვის შეჩერების შესახებ მოსამართლის განჩინების გაუქმებას. საქმეში უკვე ჩართული ვარ როგორც მესამე პირი, წარვადგენ შეფასუხებას და წარვადგენ ყველა საჭირო დოკუმენტაციას, რაც საჭიროა საქმეში მონაწილეობისთვის. დოკუმენტი მომზადებული მაქვს და შევიტან საქალაქო სასამართლოში და შემდგომ გადაიგზავნება თბილისის აპელაციო სასამართლოში. მე არ ამგონია რომ პროცესი ჩაინიშნოს აგვისტოში და შეიძლება საერთოდ არ ჩაინიშნოს არჩევნებამდე. მე ვფიქრობ რომ სასამართლო დაელოდება არჩევნებს და არჩევნების შედეგების მიხედვით მიიღებს გადაწყვეტილებას. ძალიან კარგად იცის თვითონ იმ მოსამართლემ, რომელმაც ეს გადაწყვეტილება მიიღო, რომ ეს არ არის კონსტიტუციური, კონსტიტუციას ეწინააღმდეგება, პრაქტიკულად შევიდა პრეზიდენტის ფუნქციებში, ანუ კომპეტენციათა იერარქია დაარღვია. პრეზიდენტს აუკრძალა თავისი კონსტიტუციური უფლებამოსილების განხორციელება და რეალურად მისი ფუნქცია ადგა და სასამართლოს შეუთავს. აპელაციო სასამართლო ამ გადაწყვეტილებას, ამ საჩივარს საერთოდ არც დაუშვებს, არც მიიღებს და არც განიხილავს. ქუთაისში მდებარე ყოფილი პარლამენტის შენობაში მთავრობა 2025 წლისთვის ტექნიკური ჰაბის გახსნას გეგმავს და ამისთვის 12 მილიონის დახარჯვას აპირებს. ამის შესახებ ცნობილი გახდა პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძის განკარგულებიდან, რომელიც 1 აგვისტოს გამოიცა. პარლამენტის შენობაში ტექნოლოგიური ჰაბის გახსნა საქართველოს ეკონომიკისა და განვითარების სამინისტროს სისტემაში შემავალ SSIP საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს დაევალა. ჰაბის გახსნისთვის საჭირო საქონლის მომსახურებისა და სამუშაოების შესყიდვისთვის კი 2024 წლის ბიუჯეტიდან 3 მილიონი, 2025 წლის ბიუჯეტიდან კი 9 მილიონი გამოიყოფა. საკანონმდებლო ორგანო თბილისიდან ქუთაისში 2012 წლის 1 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნებისა და ახალი კონსტიტუციის ამოქმედების შემდეგ გადავიდა საკანონმდებლო ორგანომ, იქ მხოლოდ 6 წელი იმუშავა. 2018 წლის დეკემბერში პარლამენტმა ქუთაისში ბოლო სესია გამართა და 2019 წლიდან საქმიანობას თბილისში განაგრძობს. მართველი გუნდის განმარტებით ქუთაისში მუშაობა დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ქალაქ ქუთაისში ყოფილი პარლამენტის შენობაში გაიხსნება ტექნოლოგიური ჰაბი. ეს იქნება მულტიფუნქციური სივრცე, სადაც განთავსდება სამეცნიერო ინტერაქციული მუზეუმი, სადაც განთავსდება ქართული ხელოვნური ინტელექტის ლაბორატორია, სადაც იქნება საერთაშორისო აქსელერატორი და საერთაშორისო IT სკოლა, ასევე სხვადასხვა მიმართულების ტექნოლოგიური ლაბორატორიები და რაც ასევე მნიშვნელოვანია, ინას დაიდებს კარტოული რაოდენობის საერთაშორისო ტექნოლოგიური IT კომპანიები. ქუთაისის მოსახლეობა ყოველთვის გამორჩეული იყო ტექნოლოგიური, მათემატიკური უნარებით და შესაბამისად ამ ადამიანური კაპიტალის მაქსიმალური გამოყენება მოხდება სწორედ ტექნოლოგიური ჰაბის შექმნით. ეს შესაძლებლობას მიცემს ქუთაისი წამყვან პოზიციებზე იყოს არა მარტო იმერეთის ან საქართველოს მასშტაბით, არამედ რეგიონალური მასშტაბით ყველა ასაკის მოსახლეობისთვის, ვისაც კი ტექნოლოგიები აინტერესებს, ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ცენტრი. ჩვენ საქართველოში მოვიდეთ 2022 წელს, მას შემდგომ ჩვენ უკვე საქართველოში ვასაკნებთ 150 ადამიანს და ამ ორი წლის განმავლობაში ჩვენ დაახლოებით 30 მილიონ დოლარის ინვესტიცია გამოხორციელეთ საქართველოში. ქუთაის გააჩნია შესაბამისი ინფრასტრუქტურა, მაგალითად ქუთაისში არის ქუთაის საერთაშორისო უნივერსიტეტი, ასევე ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი, რაც უფრო მიმზიდველს გახდის კომპანიებისათვის, საერთაშორისო კომპანიებისათვის და სამომავლო ინვესტორებისათვის, რომ განათავსოს სამთავრობო ოფისებს საქართველოში. ვებში არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო უყურადღებოდ მიტოვებული ქალაქი
როგორც ჩანს ბოლო კვლევებით ისინი ხედავენ რომ ქუთაის წააგებენ 26 ოქტომბრის არჩევნებზე და ამიტომ ცდილობენ ახლა რაღაცა ტიპის საკენკი დაუყარონ მოქალაქეებს, რომლებიც მთელი წლებია არ გახსენებია ქართულ ოცნებას და ეს არის ქალაქი, რომელიც ფაქტიურად როგორც თავად ქუთაისლები ამბობენ ჩემოდნებზე ზის, იმიტომ რომ თუ რამით არსებობენ დღეს იქ ადამიანები, დიდწილად ეს არის ოჯახის წევრების მიგრაციაში წასვლის და მძიმე შრომის ფასად. ქართული ოცნების სახით საქართველოს ყავს სრულპენტელა ხელისუფლება. ძალიან კარგად აღწევს ხალხს ქუთაისში ელექტროავტომობილების აწყობა რომ უნდა მომხდარიყო აქამდე. ძალიან კარგად აღწევს ხალხს რომ ქუთაისში აეროპორტში რკინიგზის მისასვლელი და ცალკე სადგური უნდა აშენებულიყო და ხედავთ მათ დაპირებებს და მათ სიტყვას რა პოლიტიკური ფასი აქვს. ეს არის манипуляციები, თვლები, გადაგდება, ეს არის ქართული ოცნების ხელწერა, ამიტომ ბუნებრივია ამ ახალ დაპირებასაც არავინ არ დაიჭერს. ჩაოლებრივი რევანშია წინა ხელისუფლებისადმი, მაფიქრობ, ყველა ის შენობა, რომელშიც ხალხის ფული დაიხარჯა, მისი ესე უპატრონოდ მიგდება, მიუხედავად იმისა, რომ ამ შენობას ზურგზე არავინ არ იკიდებს და ეს შენობა ხალხის საკუთრებაა. შესაბამისად, მაშინ როდესაც აი ამ შურისძიების შედეგად უამრავი ხალხის მხრიდან გადახდილი ფულით აშენებული შენობები უპატრონოდ არის და მათ შორის ყველა დაპირება, რომელიც ქართულ ოცნებამ გასა შეუსრულებელია, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ქართულ ოცნებას არანაირი შესაძლებლობა და რესურსი ან ინვესტიციის მოძიების ან დაიმის გაკეთების აღარ აქვს. მანამდე რეგიონალური საპატრულო გადადიოდა, მერე გადადიოდა უნივერსიტეტი, უნდა გაკეთებულიყო რაღაცა, ეხლა რაღაც ტექნოლოგიური ხაბი, ეს სიტყვების რა ხარუხი ბოლო თავზე შეიძლება ვინმე დააკონკრეტოს რა ტექნოლოგიური ხაბი რამე. ესენი ყველაფერი ემსახურება წინა საარჩევნო ასე ვთქვათ მზადებას. ძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში რომ მოვიდა, დაიწყო შენობებზე და ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ბრძოლა. ხო, ანუ პირველი იყო რომ შიდობის ხიდი უნდა დაენგრია, შემდეგ გააჩერა შემოვლი თირკინიგზა და თქვა რომ თურმე არარელევანტურია და მოგებას ვერ ნახავს. შემდეგ თქვა რომ ქუთაისის აეროპორტი მომგებიანი არ არის და უნდა დაუხუროთ. შემდეგ გააუქმა გადაიტანა პარლამენტი, ასევე უფუნქციოთ არის მთავრობის სახლი. ანუ ეს ადამიანი ებრძვის შენობა ნაგებობებს, ეს მიტოვებული პარლამენტის შენობა არავის გახსენებია, ისევე როგორც ჩვენი საჯარო საკუთრების აბსოლუტური უმრავლესობა და შესაბამისად არავის ჯერა რომ თარკლოცნებას გააჩნია ან სურვილი ან უნარი ამ პარლამენტის შენობიდან რაიმე გააკეთოს. ეს არის მათი გულგრილი და სამარცხვინო დამოკიდებულების გაგრძელება, სადაც წინა საარჩევნოდ ახლა ცდილობენ რომ საზოგადოებას მოატყუონ და უთხრან რომ რაღაცის გაკეთებას გეგმავენ, მაშინ როდესაც 8 წლის განმავლობაში ქუთაისში პარლამენტის ტერიტორია იყო ძროხების საბალახო სივრცედ გადაქცეული. დაპირება რომ თითქოს ქუთაისთვის და ქუთაისელებისთვის რაიმეს გააკეთებს, ეს არის მორიგი წინა საარჩევნო აფიორა, იმიტომ რომ აქამდე ამ ადამიანს არაფერი არ გაუკეთებია ამ 12 წელიწადში და ისეთივე ტყუილი დაპირება როგორიც იყო იაფი ფული, 100 ქარხანა, კომუნალური ტარიფების განახევრება, 5 მილიონი ყველა სოფელს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პროექტები ქუთაისისთვის და მთელი საქართველოსთვის აუცილებლად განხორციელდება, ოღონდ განხორციელდება მას შემდეგ, რაც რუს ოლიგარქ ივანიშვილს და მის კორუმპირებულ ქართულ ოცნებას მოვაშენებს და საქართველოში გაგრძელდება ის კეთილდღეობა და აღმშენებლობა, რომელიც იყო 2013-დან 3 წლიდან 12 წლამდე. ბოლო არჩევნებიდან 4 წელი გავიდა თითქმის და თუ რამის მოწყობა უნდა და ქუთაისის პარლამენტის ყოფილი პარლამენტის შენობაში ამის დრო ნამდვილად ქონდათ და იქ ერთი ელემენტარულად სირცხვილი აი რომ გაივლით უბრალოდ ძალიან ითრგუნებით, იმიტომ რომ მოვლა პატრონობა არ ხდება სათანადოდ არათუ რაიმეში მის გამოყენება და ამ უზარმაზარი ინფრასტრუქტურის საფ ქართული ოცნების განაყოფი საქართველოს მესამე პრეზიდენტის კლინიკიდან სააკაში მოთავსებას ითხოვს. ამის პარალელურად გურამ ვაჭარაშვილი ერწმუნება, რომ მიხეილ სააკაშვილის არეშინიათ. ვაჭარაშვილის მტკიცებით სააკაშვილს არაფერი სჭირს და ის სასჯელ შესაბამის დაწესებულებაში უნდა ეხდიდეს. მიხეილ სააკაშვილს პალატა შეუცვალეს, კლინიკა ვივა მედია დასტურებს, რომ პაციენტს ავადმყოფოს მერვე სართულზე ახალი ოთახი გამოუძებნეს. მიხეილ სააკაშვილის დედა ერწმუნება, რომ მისი შვილი იზოლირებულ პალატაში გადაიყვანეს სულ სხვა სართულზე და მოშორებით ხალხისგან. სააკაშვილის გარემოცვა ვარაუდობს, რომ მესამე პრეზიდენტს პალატაში აღარც ტელევიზორი აქვს, რაც მისთვის ინფორმაციის მიღების ერთადერთი წყარო იყო.
სააკაშვილის აღარ უსმენს გვარამია და მელია და აღარავინ აღარ უსმენს და ჩვენ რატომ გვეშინოდეს ახლა სააკაშვილის გამოსვლის აბეთი ლოგიკას გადახედეთ თქვენსკენ როგორ არის ეგამბა აღარ ჩიმშილობა არის აღარ განუკურნებელი დემენცია აღარ არის და არაფერი აღარ არის ჩვენ რასაც უყურებთ ამ შემთხვევაში სააკაშვილთან დაკავშირებით ის ყოველდღე გამოდის და მსოფლიო პოლიტიკის დალაგების პრეტენზია გააჩნია არაფერი მას არ სჭირს და გამომდინარე ქართული და საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებებიდან პატიმარი სასჯელს უნდა იხდიდეს შესაბამის დაწესებულებებში. სააკაშვილის გარჩევა მიანგისრემლების ყრა არავის არ ჭირდება. ის რომ იყოფება უკვე წელიწადნახევარზე მეტი არის კერძო კლინიკაში გამოწვეული იყო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გარჩევა შექმნილი მდგომარეობით. რომელიც როგორც ჩანს მეტწილად სპეკულაციური იყო. გადაწყვეტილებას მიიღეს ჩავდებული საბდის საფოფელის შესახებ იუსტიციის სამინისტროს შესაბამის სამსახური ამას წყვეტს მხოლოდ და მხოლოდ კანონი და არც კერძო კლინიკა და არც ქართული ოცნება. მიხეილ სააკაშვილი არის ამ ქვეყნის პოლიტიკის ის ფაქტორი რომელიც ქართულ ოცნებას წალეკავს ეს ძალიან კარგად იცის ივანიშულმა და რუსულმა აგენტურამ ამ ქვეყანაში. შესაბამისად მასზე ზეწოლის განხორციელება არის თავარი იარაღი დღეს ქართული ოცნების ხელში რომ მათ შორის ოპოზიციურ პარტიებზე ოპოზიციურ განწყობილ ელიტორატზე გავლენა მოახდინოს თუმცა რაც უფრო მძიმე არის წნეხი მით უფრო ბრძოლის უნარიანი და მით უფრო თავგანწირული არის მიხეილ სააკაშვილი და მისი ბრძოლა გაგრძელდება ქართულ ხალხთან ერთად საბოლოო გამარჯვებამდე ის ზომები რასაც იღებენ საქართველოს პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ კიდევ ერთხელ ამტკიცებს აი ეს უპრეცედენტო ზომები ორმაგი პატიმრობა რასაც ანალოგია აქვს საქართველოს ისტორიაში. ემსახურება ერთ მიზანს, ივანიშვილს ყველაზე მეტად ეშინია მიხეილ სააკაშვილის. მან კარგად იცის, რომ მიხეილ სააკაშვილი ქართულ ხალხთან ერთად არის გამარჯვების უტყუარი ფორმულა და მან კარგად იცის, რომ აი ეს თავისუფლების დიდი ტალღა, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა დაიწყო აუცილებლად დასრულდება გამარჯვებით, ამის მას ეშინია, მაგრამ 26 ოქტომბერს ის აუცილებლად დამარცხდება და მიხეილ სააკაშვილი ქართულ ხალხთან ერთად იზეიმებს საქართველოს გამარჯვებას თბილისის ქუჩებში. ახლაც ციხეში მგონია სააკაშვილი მე, მიუხედავად იმისა, რომ არის ხალხი, რომელიც ზაქისდროს სასტუმროშია კომფორტულად არის და ასე შემდეგ, მე მისი დაკავების დინამ დღემდე ეჭიანად პარება არ შემარია რომ მიხეილ სააკაშვილი დღესაც ციხეშია. საუბარი არის ხვანაირ საკანში ჯდომაზე. და ვინაიდან საკნებს შორის და განსხვავება მაინც არსებითად თავისუფლების ხარეს არ აუმჯობესებს